როგორც მე ვიცი რომ არქივის განადგურება სათოთ გადაწყდება ავს მოწინააღმდეგები, სპეციალისტები, პროფესიონალები, ფოთაშირის ექსპერტებთან ხონდა მესაუბარი. ერთ-ერთი პრინციპული მოწინააღმდეგე კახი კახიშვილი გახლავთ, ის პროფესიით პროკურორია, როგორც მე ვიცი, განათლება აქვს და პრაქტიკაც, რომ გამოძიებას დაეხმარნონ და ნახოთ ჩვენ მეთოდი შენახვის, ისეთი როგორც თქვა ბანკში ფული ინახება, ამის მსგავსი თქვა რამე რამდენიმე ორგანიზაციას კონდეს. რამდენიმე ტიპის აგენტი იყოს და ესე შემდგომ. ერთი დასაბუთება არის რომ უნდა განადგურდეს. მეორე პოზიცია არის იმაში რომ არ უნდა განადგურდეს მანამ სანამ არ იქნება სასამართლო გადაწყვეტილება იმ პირების მიმართ რომლებმაც ასეთი ტიპის ჩანაწერები მოიპოვეს და ინახავდნენ და შემდგომში ადამიანების მანიპულირებას ახდენდნენ. ეს მინდა იურიდიული ტექნიკა ამას არეგულირებს საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი. და ჩემი აზრით, მანამ სანამ არ იქნება სასამართლოს განხილვა აი ამ საქმის, შეუძლებელია მტკიცებულების განადგურება, ხოლო სასამართლო გადაწყვეტილების თანავე, როგორც კი შევა სასამართლოს გადაწყვეტილება კანონიერ ძალაში, ბუნებრივია ეს მასალა უნდა განადგურდეს. თუ გვინდა რომ მომავალში აღარ განმეორდეს თავის ჩანაწერების გაკეთება, პასუხი უნდა აგონ იმათ, ვინც ამას აკეთებდა. თუნდაც ამისთვის შეიძლება გარკვეული დროით ჩანაწერების შენახვა მოხდეს, მაგრამ ამისთვის არ ვარმზადდი პასუხოთ, იმიტომ რომ იქ ამ შემთხვევაში არ ვაპირებთ გადაწყვეტილებას, ეს ერთპიროვნულად ვაპირებთ გადაწყვეტილებას საზოგადოებასთან ერთად. ყოველგვარი საუბარი ამ ინფორმაციის მომდევნო შენახვაზე და საზოგადოების დარწმუნება იმაში, რომ ეს იქნება კარგად შენახული და არ გახმაურდება, არის უსაფუძვლო. საზოგადოებას არა აქვს არანაირი საფუძველი ენდოს კვლავ ასეთ განცხადებებს. კანონი პირდაპირ მოითხოვს, რომ მსგავსი ინფორმაცია, რომელიც შეიცავს პირადი ცხოვრების შესახებ ცალკეულ დეტალებს, უნდა განადგურდეს დაუყოვნებლივ. და ჩვენ მოვითხოვთ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან გადადგას ის ნაბიჯი, რაც გაწერილია კანონში.